Ungurii tradițiile meruineobis წარმოება და ისტორია Antimos Chaidzis სახელს უკავშირდება, რომელმაც 1880-იან წლებში გურიის სოფელ ასკანაში ღვინის მარანი დაარსა. Მის მიერ შექმნილი ღვინის სახეობები ცნობილი იყო არა მარტო საქართველოში, არამედ დასავლეთ ევროპაშიც. Ჩვენი დიდი ბაბუ Antimosი იყო ღვინის, ასე ვთქვათ, დაკავებული Chaidzis მარანში. Შემდგომ ჩვენ ესეთი კომპანია შევქმნით ასკანელი ძმები, შემდგომ ასკანელი ძმების შვილეული კომპანია გახლავთ კახური ტრადიციული მეღვინეობა და აგერ უკვე 10 წლეულია უკვე მოდივართ, ყოველთვის ვცდილობთ რომ წარმოვაჩინოთ ქართული პროდუქცია ქართული სახით, ქართული ხასიათით და ცხადია რომ ეს ქართული ღვინო ჩვენთვის სულიერების შემადგენელი ნაწილია. Compania კახური tradițiului მეღვინეობა კახური მეღვინეობის tradițiebis ერთ-ერთი გამგრძელებელია. Იგი ეტაპობრივად ანახლებს თავის პროდუქციას, ტექნოლოგიებს, იღებს მონაწილეობას სხვადასხვა კონკურსებსა და პროექტებში. Უხუცესთა საბჭო, რომელიც კომპანია კახური ტრადიციული მეღვინეობამ დააფუძნა სხვადასხვა სფეროს ცნობილი წარმომადგენლებისგან შედგება. Ეთნოლოგების, ფილოლოგების, ისტორიკოსების, ჟურნალისტების, ენათმეცნიერების, მომღერლების და სხვა პროფესიის ადამიანების შეკრების მთავარი მიზანი სწორედ ამ პროექტებში ჩართვაა, რომელსაც კომპანია ეტაპობრივად ახორციელებს. Მხარში უდგავართ ამ საწარმოს, რომელიც ტრადიციული მეღვინეობა არის, კახური და რაც ტრადიციულია და რაც ერის ამ ძველ თვისებებს ინახავს და უმსხელდება, ჩვენ იმ მოთხარაზე ვიქნებით და ბოლო ხანებში უკვე აი ჩვენი თანამშრომლობა ამ ფირმასთან გამომჟღავნდა კიდევაც, იმიტომ რომ ახალი ბრენდები, ახალი სახელები დახვეწილი ძალიან კარგი ფორმებით უკვე შევიმუშავეთ ეს ყველაფერი. ახლა აი ეს ხდება, ხო ხედავთ, ეძღვნება ქართული სული საქველმოქმედო ამ დღესასწაულებს, ეძღვნება აგრეთვე აი რიგ მთელ საქველმოქმედო ღონისძიებებს, რასაც ეს ფირმა კვირდება. ეს არის აი ჯანმრთელობა შელახული ბავშვების დახმარება, მრავალშვილიანი დედების დახმარება და ამაში შემოდის ჩვენს ტერიტორიაზე ასე ვთქვათ დაფუძნებული დიდი თამარის ფონდი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი მიზნები და ამოცანები და მე მგონი ამას მთელი ერი გაიგებს თავის დროზე. Უხუცესთა საბჭოს რიგით მეორე სხდომა საგურამოში, ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში 29 აპრილს გაიმართა. Უხუცესთა საბჭოს წევრებმა ყოველწლიური ქართული ხელოვნებისადმი მიძღვნილ ფესტივალ ქართული სულის პროგრამა განიხილეს. ეს არის რიგით მეორე სხდომა უხუცესთა საბჭოს ჩვენი კომპანიისთან, ასე ვთქვათ, არსებული და ჩვენ გვინდა ერთგვარად, ასე ვთქვათ, წარმოვადგინოთ ის თუ დავუშვათ რა გავაკეთეთ ამ სამეთვის მანძილზე. მის გარდა ჩვენ გვაქვს ყოველწლიური ფესტივალი, რომელსაც ჰქვია ქართული სული და გვინდა რომ აი ეს გეგმა წარმოუდგინოთ უხუცესთა საბჭოს და უხუცესთა საბჭომ შეაფასოს და ასე ვთქვათ მიიღოს მონაწილეობა ყველა ადამიანმა, ყველა საქსურული და ვფიქრობ ყველასთვის ეს არის რაღაც მოლოდინი რომ ერთად გადავწყვიტოთ თუ რა საქმიანობას, ანუ რა საქველმოქმედო ასე ვთქვათ მიმართულებას ავირჩიოთ, ანუ გავაგრძელებთ ამ შემთხვევაში და თქვა უნდა სიმბოლურია ის რომ დღეს საგურამოში ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში ასე ვთქვათ მოხდა ჩვენი სტუმრობა და შეკრება დღევანდელ დღეს. ეს სტუმარი ვარ მოწეული ამ საბჭოზე და ეს ჩემთვის არის ეს საბჭო აღმოჩენა, იმიტომ რომ იმდენი კარგი ქართული საქმეების ესე ვთქვათ განხორციელება სწადიათ ამ ხალხს, ჩემთვის ყველა ეს ხალხი არის გმირები. აი ესეთი გულის ტკივილი თან რაც ყველაზე ესეთი თვალშისაცემი იყო რომ ეს არ არის რაღაცა იმისთვის გაკეთებული რომ ვიღაცამ დაინახოს და რეკლამით. ამ ხალხს ნამდვილად გულის ტკივა ქვეყანაზე, ხალხზე, საქართველოზე. თამარ მეფისადმი მიძღვნილი კონფერენცია, გალაქტიონის შემოქმედებითი საღამო, ქართული ხმების კონცერტი და სხვა კიდევ მრავალი სამომავლო პროექტი. ეს ის გეგმებია, რომელსაც უხუცესთა საბჭო კომპანია კახური ტრადიციულ მეღვინეობასთან ერთად სამომავლოდ განახორციელებს.